მოგესალმებით, ეთერშია გურიის ახალი ამბები სტუდიაში თქვენთვის ნინო ვაშალომიძე მუშაობს. 71-ე დღე რუსეთ-უკრაინის ომიდან. აზოვსტალში რთული და მძიმე ვითარება. ნახეთ ომის მიმოხილვა ჩვენს გამოშვებაში. Ბოლო ინფორმაციით რუსები აზოვსტალში შეიჭრნენ. მარიუპოლის მერის თქმით ქარხანაში მძიმე ბრძოლებია. ოკუპანტები ცდილობენ ჩაახშონ მარიუპოლის დამცველთა სასტიკი წინააღმდეგობა. მშვიდობიანი მოქალაქეები თავშესაფარში რჩებიან. ადევკაში ოკუპანტებმა ორი ფოსფორის რაკეტა ჩამოაგდეს. დაიღუპა 10 და დაშავდა 15 ადამიანი. რაც შეეხება ღამეს, იყო რთული. რუსებმა 18 რაკეტა გაისროლეს. დაიბომბა ლვოვი, ოდესა, კიევი, კიროვოგრადი, კარპატია, ვინიცია, დონეცკი და დნეპროპეტროვსკი. დაზიანებულია რკინიგზის 6 სადგური. უკრაინულმა არტილერიამ იზუმინთან გაანადგურა რუსული მომარაგების კოლონა, რომელსაც საბრძოლო მასალები გადაჰქონდა. რუსებმა უკრაინის 4 ოკუპირებული რეგიონიდან დაახლოებით 400,000 ტონა მარცვალი გაიტანეს. ზელენსკი ხვალ ნატოს საგანგებო სხდომაზე სიტყვით გამოვა. ხვალ უკრაინის საკითხზე გაეროს უშიშროების საბჭოს სხდომა გაიმართება. Დღეს ოზურგეთის საკრებულო სხდომაზე საპრივატიზაციო ნუსხები დაამტკიცეს. ასევე ის ქუჩები გახდა ცნობილი, სადაც მართვის მოწმობის ასაღებად გამოცდას ჩააბარებენ. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოზე დღის წესრიგით გათვალისწინებული 4 საკითხი განიხილეს. ერთ-ერთი მთავარი თემა, რომელზედაც დეპუტატებმა იმსჯელეს და სამართლებრივ აქტად დაამტკიცეს, იმ ქუჩების ჩამონათვალია, სადაც მართვის მოწვობის პრაქტიკული გამოცდა ჩატარდება. დღევანდელ საკრებულო სხდომაზე საპრივატიზაციო ნუსხებით დაამტკიცეს. Domaze განვიხილეთ 4 დღის წესრიგით გათვალისწინებული 4 საკითხი, მათ შორის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი იყო მართვის მოწმობის პრაქტიკული გამოცდისთვის მარშრუტების დამტკიცების თავობაზე განკარგულების მიღება, შესაბამისად უკვე ადრე მიღებულ განკარგულებაში შევიდა ცვლილება და მომდევნო პერიოდში პრაქტიკული გამოცდა დამტკიცებული მარშრუტის შესაბამისად ჩატარდება. Და ასევე მოიცავდა მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებული ქონების განკარგვის საკითხებს და ეს შეეხება მოძრავი ქონების ჩვენს მიერ დაფუძნებული იურიდიული პირისთვის გადაცემას და ასევე პრივატიზაციის გეგმის დამტკიცებას, რომელიც შეეხება მუნიციპალიტეტის მოძრავ ქონებას. ოზურგეთში ახალი პროგრამის განხორციელება იგეგმება, რომელიც მოხალისეობრივი იქნება და გენდერული სოციალიზაციის საკითხებს ეხება. Ახალგაზრდა პედაგოგთა კავშირის მოხალისეობრივი პროგრამის დანერგვის ხალხშეწყობის მიზნით კაფე 8+1-ში შეხვედრა გაიმართა. შეხვედრას ლიდერთა სკოლის მოსწავლეები და პროგრამაში მონაწილე უწყებების წარმომადგენლები, მათ შორის ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს, ოზურგეთის ტექნოპარკის, სოფლის განვითარების სააგენტოს, გურიის მხარისა და სკოლამდელი აღზრდისა და განათლების დაწესებულებების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. შეხვედრის მიზანი პროგრამაში ჩართული სუბიექტების მიერ სამთვიანი სამოქმედო გეგმისა და აქტივობების გაწერა იყო, რომელსაც მოსწავლეები, კურატორების მხარდაჭერითა და დახმარებით შეასრულებენ. საბოლოო ეტაპზე პროექტის შეფასება იმ გავლენის კვლევის მიზნით მოხდება, რომელიც აღნიშნულმა პროგრამმა ჩართულ პირებზე უნდა იქონიოს. პროგრამის მიზანი კარიერული წინსვლისკენ სწრაფვაა, გოგონებში თვითშეფასების ამაღლება, ბიჭებში კი დემოკრატიული ღირებულებების გაზრდა. Ჩვენი შეხვედრის მიზანი იყო მოხალისეობრივი პრაქტიკის დანერგვის ხელშეწყობის პროცესში სამუშაო შეხვედრის გამართვა. აი ამ სამუშაო შეხვედრაზე მოხალისებმა, მოსწავლეებმა და უწყებებმა, რომელიც ჩართული არიან პროექტში, შეიმუშავეს დეტალური სამოქმედო გეგმა. სამი თვის განმავლობაში სკოლის მოსწავლეები შერჩეულ სტრუქტურებთან ერთად იმუშავებენ და მონაწილეობას მიიღებენ იმ აქტივობებში, რომელსაც კონკრეტული უწყება ახორციელებს და აი ამ სამი თვის განმავლობაში მოსწავლეები დაგეგმილი აქტივობების ფარგლებში შეიტანენ მათ წვლილს აი ამ სამსახურების მუშაობის პროცესში, შემდგომ მოხდება აი ამ პროცესის შეფასება და მომზადდება ანგარიში, რომელიც იქნება ერთგვარი შეფასება იმ მთლიანი პროექტისა, რომლის ნაწილიც არის დღევანდელი სამუშაო შეხვედრა. მოხარული ვარ, რომ მომეცა შესაძლებლობა მოხალისეობის დღეს
მუშაობთ სამოქმედო გეგმაზე, თუ კონკრეტულად მასპინძელ ორგანიზაციებში და დაწესებულებებში რა საქმიანობას განახორციელებთ. Მე პირადად მოხალისეობას ვაპირებ საბავშვო ბაღში, რადგან ბევრი სტერეოტიპი არსებობს საბავშვო ბაღში კაცების და ბიჭების ჩართულობასთან და საღვთო პროცესში მათ მონაწილეობასთან დაკავშირებით. Am procesi monetelele, și să zicem, le-am luat momcem, sucet, gavanilizor, realuri, probleme, bide, arsebuli, situație. S-a interesat gamotueva, ciuntuis, am proiect și monetelele, dacă s-a cutrebit pici, epic, chartuloba, s-a interesat activ obebit, da, activ obeb, da, ugegmaut, sau araudot, da, imediat, avist solil, șeitans, es proiecte, ciuntuis, a fost o pahebis activ obeb și. Ozurgetis municipalitetis Sakrebulo, aktivurat aris chartuli am proiectshi, romasats ithvalisწინებს ახალგაზრდა pedagogta kavshiri, miesalmeba imas, rom ახალგაზრდები da momavali taoba aktivurat iqos chartuli gogonebi da biçebi am proiectshi da chven tsulils autsileblat shevitant am ახალგაზრდების ganvitarebashi. Ozurgetshi bolo 24 saatshi 272 testirebuli piridan COVID-19 5 adamians daudasturda. Rachia eheba mtlian surat sul ozurgetshi coronavirusis 21671 shemtkhova gamolenili. Aktivur patsientat rcheba 24 adamiani. Gamojamrtalda 21550. Gardaitsvala 96. Dres Ozurgetis Mertskhalma Kobuletis Shukura or suma spindla da dazabulu brzolashi 0-2 damartskhda. Pirval taimshi stumrebma sajarimo dartkma sheasrules da angarishi gaxnes. Meore taimshi Mertskhalis pheghburtelema angarishis gatanaberebas tsades, tumtsa gatanili goli msajma archatvala da tamashgare daafiksira. Taimis daakhloobit 35 tsutse Shukura oris pheghburtelema angarishi 2-amde gazardes. Matchi 0-2 stumarta sasargeblo dasrulda. Da che ekhiba dgeone tamash ძალიან დანაკლისი შევხვდით პირველ რიგში, ველოდებოდით რომ ძიმე თამაში იქნებოდა. Ესეც გამოჩნდა, მაგრამ იღბალი დღეს ჩვენსკენ იყო. Ვიბრძოლეთ, ბრძოლობთ, რომ ჩემპიონები გავხდეთ. Მადლობა ჩემ ბიჭებს, მადლობა მოწინააღმდეგე გუნდს და ესე ვცდილობ, რომ გავაგრძელოთ. Მადლობას უხდი აქ ყოფ ყველა ადამიანს და გვინდა რომ უფრო განვითარდეს საქართველოში ფეხბურთი, უფრო წინ წავიდეს და რაც შეიძლება მეტი გულშემატკივარი დაბრუნდეს მოედანზე, რომ გაიცნონ ეს ფეხბურთელები. Ახლა ჩვენს ეთერში სტუდია ვაშინგტონის დროა. Გამარჯობა, სტუდია ვაშინგტონია, ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროექტი. ვაშინგტონიდან ქართლო შარაშენძე მუშაობს. Ucrainis წინააღმდეგ რუსული ომის მიმდინარეობის პარალელურად, მექსიკის ქალაქ ტიხუანაში შეერთებულ შტატებში შემოსვლის მსურველთა რაოდენობა დღითიდღე იზრდება. Თებერვლის ბოლოდან ჩვენს რეგიონში უკრაინელების რაოდენობა დღითიდღე იზრდება. Მექსიკელი ოფიციალური პირების ცნობით, ტიხუანაში ახლა ათასობით უკრაინელია. Ადამიანთა სხვა ჯგუფებისგან განსხვავებით, რომლებიც ჩვეულებრივ აქ არიან, ისინი ჩერდებიან და დროთა განმავლობაში წყვეტენ, საზღვარი გადაკვეთონ თუ აქ დარჩნენ. Მათი აბსოლუტური უმრავლესობა ამერიკაში შესასვლელად თავშესაფრის ძიების ლეგალურ პროცესს იწყებს. 19 წლის დევიდ შეტელა ერთ-ერთი მათგანია. Londonში მუშაობდი და 25 თებერვალს უკან უკრაინაში უნდა დაუბრუნებულიყავი, მაგრამ ომი 24-ში დაიწყო, ასე აღმოჩნდი აქ. ტიხუანაში ჩამოსვლისას მოხალისეები დამეხმარნენ, გადამეხვივნენ, კითხეს რამდენი წლის ვარ და საიდან. Კარავში შემიყვანეს და რეგისტრაციაში დამეხმარნენ. ამიხსნეს, როგორ მუშაობს სისტემა, რა უნდა გავაკეთო და რითი შეუძლიათ მათ დამეხმარონ. Ათასობით ადამიანი სპორტულ ცენტრშია განთავსებული, იქამდე ვიდრე სასაზღვრო გამშვე პუნქტთან მივა. Ვისურვებდი ყველა ერის წარმომადგენელს, ვინც აქ შეერთებულ შტატებში შესასვლელად ჩამოდის თანაბარი მხარდაჭერა ჰქონდეს, მაგრამ ამერიკული მხარე უკრაინელებს სრულ მხარდაჭერას უცხადებს. Ისინი მათ ეხმარებიან და ეს ჩვენ საქმესაც აიოლებს.
San Diego-ს სასაზღვრო პატრულის უფროსის მოადგილე ამბობს, რომ შეერთებული შტატები და მექსიკა საკითხთან დაკავშირებით მჭიდროდ თანამშრომლობენ. ეს არის კარგი მაგალითი ერთობლივი მუშაობისა და მთავრობის ერთობლივი მიდგომის იმ ადამიანების მიმართ, ვინც ომს გამოექცა. Ჩვენ წინასწარ ვიცით, რომ ეს ადამიანები აქ მოვლენ, მოდიან და შესაბამის პროცედურებს ორგანიზებულად გადიან. Фармацевтმა ირინა პოტაპსკამ ოდესა ქალიშვილთან ერთად ომის დაწყებამდე დატოვა. ომის დაწყების შემდეგ შინ დაბრუნების ნაცვლად ოჯახის გაერთიანების პროგრამით ნიუ-იორკში მცხოვრებ დაასთან ჩამოვიდა. უკან უკრაინაში დაბრუნებას გეგმავ. ჩემი ქვეყანა მიყვარს, ასევე მიყვარს ნიუ-იორკი, ამერიკა, მაგრამ მართლა ძალიან მინდა შინ დაბრუნება. Ucrainelii ლტოლვილების უმეტესობა ამბობს, რომ მათ შინ დაბრუნებას ურთ. Ამბობენ, რომ ომის დასრულებისთანავე უკან დაბრუნდებიან და ქვეყნის ხელახლა აშენებაში ჩაერთვებიან. Რუსეთი ისრაელს ნეონაცისტების მხარდაჭერაში სდებს ბრალს. სერგეი ლავროვის ბრალდება ორ ქვეყანას შორის შექმნილ დიპლომატიურ განხეთქილებას კიდევ უფრო ამწვავებს. Მანამდე რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა განაცხადა, რომ ადოლფ ჰიტლერი ებრაული წარმომავლობის იყო. თელავივი ლავროვის განცხადებას უპატიებელ სიცრუეს უწოდებს და აცხადებს, რომ მისი მიზანი ჰოლოკოსტის მნიშვნელობის მინიმალიზება. დასავლური ქვეყნები ლავროვის განცხადებას გმობენ. მოსკოვი კი იმეორებს, რომ ზელენსკის ებრაული წარმომავლობა მორიცხავს იმას, რომ უკრაინა ნეონაცისტების მიერ იმართება. მოსკოვი უკრაინის წინააღმდეგ ომს კვლავ სპეციალურ სამხედრო ოპერაციას უწოდებს და აცხადებს, რომ მისი მიზანი უკრაინის დემილიტარიზაცია, დენაციფიკაცია. დასავლელი ლიდერების შეფასებით, კრემლი უკრაინის წინააღმდეგ არაპროვოცირებულ ომს აწარმოებს. Რუსეთმა მეორე მსოფლიო ომის გაკვეთილები დაივიწყა, ასე ეხმაურება ვოლოდომირ ზელენსკი კრემლის განცხადებებს. სიტყვები არ მაქვს, მოსკოვისგან არავის მენია რაიმე უარყოფა და რაიმე გამართლება. ეს ნიშნავს, რომ რუსეთის ხელმძღვანელობამ დაივიწყა მეორე მსოფლიო ომის ყველა გაკვეთილი. ან იქნებ მათ არასდროს უსწავლიათ ეს გაკვეთილი, აცხადებს ზელენსკი. Რომის პაპი ვლადიმირ პუტინთან შეხვედრას ითხოვს, თუმცა კრემლისგან პასუხი ამდრომდე არ არის. ამის შესახებ თავად პაპმა ფრანცისკემ ისაუბრა. პაპის თქმით, მოსკოვის მართლმადიდებელი პატრიარქი, რომელიც უკრაინის წინააღმდეგ ომს მხარს სრულად უჭერს, პუტინის საკურთხევლის ბიჭად არ უნდა გადაიქცეს. ომის დაწყებიდან მალევე პაპმა უპრეცედენტო ნაბიჯი გადადგა და რუსეთის საელჩოს ეწვია. მოსკოვში ვიზიტის გამართვის სურვილი პაპმა სწორედ მაშინ გამოთქვა და პუტინისთვის ამ გზავნილის გადაცემა რუს დიპლომატებს თხოვა. Ეს სტუდია ვაშინგტონია, მე ქართლოს შარაშეინძე ვარ, ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის. ერთობლივი პროექტის ხილვა ყოველ სამუშაო დღეს რეგიონულ მაუწყებელთა პირდაპირ ეთერში შეგიძლიათ. გვეწვეთ ჩვენს ვებგვერდზე www.amerikiskhmisa.com და შემოგვერთით Facebook-ის, Instagram-ისა და Twitter-ის ოფიციალურ გვერდებზეც. დროებით. Ეს გახდა ჩემ ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია. Მე პარასკევამდე გემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ.